გირჩი ფრიდრიხ ნაუმანის ფონდი თავისუფლებისთვის მხარდაჭერით წარმოგიდგენთ მილტონ ფრიდმანის სატელევიზიო სერიების არჩევანის თავისუფლების თარგმანს. გამარჯობა, მე რობერტ მაკენზი მოგესალმებით ჩიკაგოს უნივერსიტეტში, ჰარპერის ბიბლიოთეკაში. ჩვენი ოჯახების უმეტესობა დღევანდელობის უდიდესმა მტერმა, ინფლაციამ დააზარალა. ინფლაცია იწვევს ფასების და უმუშევრობის ზრდას და ხალხის დანაზოგების გაუფასურებას. ეს პრობლემა ყველას შეგხვევია. მილტონ ფრიდმანი წლები ამ საკითხს სწავლობს და როგორც ფილმში ნახავთ, თვლის რომ გამოსავალი მოძებნა. კალიფორნია, სიერა ნევადა, 3000 მეტრი ზღვის დონიდან. ზამთარში ტემპერატურა -40-მდე ეცემა. ზაფხულშია გაუხშუებული მთის ჰაერი უბერავს. ამ არასტუმართმოყვარე ადგილას ქალაქი ბოდი მდებარეობს. თავის დროზე ეს ქალაქი მეძავებით, ლოთებით და აზარტული მოთამაშეებით იყო სავსე. ველური დასავლეთის ისტორიის ერთ-ერთი მარგალიტი. საუკუნის წინ ამ ქალაქში 10,000 მოსახლე ცხოვრობდა. რა მოიყვანა ისინი აქ? ოქრო. ადამიანები ყველგან მიდიან, სადაც ოქრო მოიპოვება. ოქროს ციებ-ცხელებამ აქ დასავლეთში მთელი მსოფლიოდან მოიზიდა ყველა ჯურის ადამიანი. ისინი აქ მხოლოდ ერთადერთი მიზეზით ჩამოვიდნენ. მათ სწრაფად გამდიდრება უნდოდათ. ამ პროცესში კი ამ ხალხმა უამრავი ქალაქი ააშენა. თან ისეთ ადგილებში, სადაც სხვა დროს არავის მოაფიქრდებოდა ქალაქის აშენება. ეს ქალაქები ოქრომ ააშენა და როდესაც ოქრო გამოილია, ეს ქალაქებიც დაცარიელდა. ქალაქ მოჩვენებებად გადაიქცა. აქ ჩამოსულთა უმრავლესობა ისეთივე ღარიბი და უბადრუკი დაბრუნდა უკან, მაგრამ ზოგი მათგანი ძალიან გამდიდრდა. მათთვის ოქრომ სიმდიდრე მოიტანა, მაგრამ ასე იყო დანარჩენი სამყაროსთვისაც. ოქროს ვერ შეჭამდით, ვერ ჩაიცვამდით, ვერც ოქროს სახლში იცხოვრებდით. ოქროს რაოდენობის ზრდის გამო პროდუქციის შესაძენად ყველას ცოტა მეტი ოქროს გადახდა უწევდა. ოქროსთან მიმართებაში ნივთების ფასი გაიზარდა. უზარმაზარი მსხვერპლის საკუთარი სიცოცხლის ფასად ადამიანები მიწისწიაღიდან ოქროს თხრიდნენ. სად წავიდა ეს ოქრო? როგორც აღმოჩნდა, ბევრი ტრანსპორტირების შემდეგ ეს ოქრო შორეულ ადგილებში მოხვდა, სადაც ისევ მიწის ქვეშ დამარხეს. ოღონდ ამჯერად მსოფლიოს სხვადასხვა ბანკების საცავებში. ვერ იპოვით ისეთ რამეს, რაც ოდესღაც ფულად არ გამოყენებულა. მარილის კრისტალები ეთიოპიაში, თითბირის რგოლები სამხრეთ აფრიკაში, კაურის ნიჟარები უგანდაში. ყველაფერი თვით ეს სათამაშო ზარბაზანიც კი შეგიძლიათ ფულად გამოიყენოთ. ეს კი მალაიზიური ნიანგი ფულია. წეველი უმცირესობა ალბათ იცნობს იმ მატერიალს, რისგანაც მისი სიგარეტები მზადდება. მაგრამ შეერთებული შტატების დაარსებამდე კოლონიების ერაში თამბაქო ფულად გამოიყენებოდა. ეს ვირჯინიის, მერილენდის და ორივე კაროლინას საერთო ფული გახდა. კანონმდებლების ნებართვით თამბაქოც შეგიძლიათ გადასახადების გადახდა, საჭმლის ან ტასათვლის ყიდვა. ძალიან საინტერესო სანახავი იყო იმდროინდელი ახოვანი ახალგაზრდები ასობით კილო თამბაქოს როგორ მიათრევდნენ პორტისკენ. რათა იმ ლამაზმანების მგზავრობის საფასური გადაიხადათ, რომლებიც ინგლისიდან მოყავდათ გემებს, შემდეგ კი ცოლად მოიყვანდნენ. მაგრამ გეცოდინებათ, რა ტენდენცია აქვს ფულს. თუ მისი გაბევრება შეგიძლია, აუცილებლად ეცდები ამას. იგივე მოხდა თამბაქოს შემთხვევაშიც.
რაც მეტ თამბაქოს აწარმოებდნენ, მით მეტი ხდებოდა ფული, ხოლო როდესაც ფული ბევრდება, ფასები იზრდება. ინფლაცია. ამ ამბის დასასრულისკენ თამბაქოსთან მიმართებაში ფასები 40-ჯერ იყო გაზრდილი, ვიდრე ამბის დასაწყისში. ადამიანები ყოველთვის წუწუნებენ მაღალი ინფლაციის დროს, რის მერეც მთავრობა ყოველთვის ცდილობს სიტუაციის გამოსწორებას, რაც არასოდეს გამოსდის. ჯერ ზოგს თამბაქოს მოყვანა აუკრძალეს, სადეს ბაზარზე თამბაქოს რაოდენობის შემცირებაც. ზოგიერთებს მათი თამბაქოს განადგურებაც აიძულეს, მაგრამ სიტუაციას ვერ ეშველა. ბოლოს ხალხი იქამდე მივიდა, რომ ჩუმად ერთმანეთის თამბაქოს მოსავალს ანადგურებდა. ეს კი მეტისმეტი იყო და მთავრობამ მიიღო კანონი, რომელიც ხმის თამბაქოს განადგურებისთვის სასიკვდილო განაჩენის გამოტანას ითვალისწინებდა. გრეშემის კანონი, ეკონომიკის ერთ-ერთი უძველესი კანონი, კიდევ ერთხელ დადასტურდა. ეს კანონი ამბობს, რომ იაფი ფული ძვირ ფულს ბაზრიდან აძევებს. თამბაქოზეც ასე მოხდა. ყველას, ვისაც ვალი ჰქონდა, ცდილობდა ეს ვალი ცუდი ხარისხის თამბაქოთი გადაეხადა. კარგ თამბაქოს კი უცხოეთში ლითონის ფულზე გასაყიდად ინახავდა. ასე გააძევა ბაზრიდან ცუდმა ფულმა კარგი ფული. და ბოლოს თამბაქოს ფულად გამოყენებიდან საუკუნის შემდეგ შეიქმნა საცავები, სადაც ხარისხის ინსპექტორის მიერ შეფასებული და აღწერილი სერტიფიცირებული თამბაქო უზარმაზარ კასრებში ინახებოდა. ეს საცავები ცნობებს გასცემდნენ, თუ ის რამდენი თამბაქო ჰქონდა. ხოდა ხალხმა ამ ცნობების ფულად გამოყენება დაიწყო. ეს მწვანე ნაბეჭდი ქაღალდი იმდროინდელი თამბაქოს სერტიფიკატის დღევანდელი ანალოგია. ოღონდ იმ განსხვავებით, რომ ამ ქაღალდებს არანაირ საქონელთან კავშირი აღარ აქვთ. ამ სერიაში მინდა ჯერ ბრიტანეთში წაგიყვანოთ და გაჩვენოთ, როგორ ასუსტებს და აზიანებს ინფლაციას საზოგადოების წყობას. მერე კი ტოკიოში, სადაც იაპონელებმა ინფლაციის განკურნება შეძლეს. ბერლინშიც, სადაც დასავლეთ გერმანიის მაგალითზე ვნახავთ, თუ როგორ შეიძლება, რომ ინფლაციის დამარცხების ზოგიერთმა გზამ თვით ინფლაციაზე ცუდ შედეგამდე მიგვიყვანოს. და ვაშინგტონში, სადაც ჩვენი მთავრობა ამ დანადგარებს გაუჩერებლად ამუშავებს. და მე ვეცდები გაჩვენოთ, თუ როგორ შეიძლება ინფლაციის მკურნალობა. ფაქტი ისაა, რომ ინფლაციის საწყის ეფექტებით ადამიანები კმაყოფილები არიან ხოლმე. ბრიტანეთი 60-იანი წლები გარშემო უამრავი ფული ტრიალებდა, ბიზნესი ყვაოდა. და სამსახური ყველას ჰქონდა. ფასები კი ჯერ არ იყო ავარდნილი, თავიდან ყველა ბედნიერი იყო. მაგრამ 70-იანების დასაწყისში, როდესაც კარგი პერიოდი დამთავრდა, ფასებმა გაუჩერებელი ზრდა დაიწყო. ამ ხალხმაც ნელ-ნელა სამსახური დაკარგა. ღიარულება დასასრულს უახლოვდებოდა. შტატებშიც მსგავსი რამ მოხდა, ოღონდ პროცესი ცოტა გვიან დაიწყო. ერთი ინფლაციური მთავრობა მეორეს ცვლიდა. ჩვენ კი წინასწარ ჯერაც ვერ ვიზღვევთ თავს. როგორ მოხდა ეს? ყოველი არჩევნების წინ პოლიტიკოსები გვაფიქრებინებენ, რომ გადასახადებებს გვიმცირებენ. ასეც შვებიან, მაგრამ ამავდროულად იმავე გადასახადებს გვიზრდიან კიდეც, ოღონდ იმ ხრიკის დახმარებით, რომელიც მათ დიდი ხანია აქვთ. ეს ხრიკი ინფლაციაა. ისინი ამცირებენ გადასახადებს, მაგრამ ჩვენ მაინც უფრო მეტის გადახდა გვიწევს, რადგან ინფლაციის გამო უფრო მაღალშემოსავლიანები ვჩანვართ. ფაქიზი ხრიკი. გადასახადი, რომელზეც წარმოდგენაც კი არ გვაქვს. გონია, რომ რაც უფრო მეც ვმუშაობთ, მით უფრო მეც მართვევენ. თუ თვეში ერთი ან ორი დამატებით ვიმუშავე, თითქმის ორჯერ მეც საშემოსავლო გადასახადს მაკისრება. რადგან დამატებით შემოსავლის გამო უფრო მაღალშემოსავლიანთა საგადასახადო ჯგუფში აღმოჩნდები ხოლმე და მეც მართვევენ. Bob Crawford lives with his wife and 3 children in a suburb of Pittsburgh. They're a fairly average American family. Don't slam the door, Daphne. Okay. All right. What are you doing? Making your favorite dish. We went to the Crawford's home after he'd spent a couple of days working out his federal and state income taxes for the year. For our benefit, he tried to estimate all the other taxes he had paid as well.
In the end, though, he didn't discover much that will surprise anybody. Inflation is going up. Everything's getting more expensive. No matter what you do, as soon as you walk out of the house, everything gas bills keep going up. Electric bills, your gasoline, you can name 1,000 things that are going up. Just everything's going sky high. Your food. ჩემ მეუღლე მაღაზიაში რომ მიდიოდა ადრე დაახლოებით $60 ჭირდებოდა ორი კვირის $60 or $50 every 2 weeks just for our basic food. Now it's $80 or $90. Things are just going out of sight as far as expense to live on. Like I say, it's getting tough, and it seems like every month it gets worse and worse. And I don't know where it's going to end. At the end of the day, I spent nearly $6,000 of my earnings on taxes. That leaves me with a total of $12,000 to live on. That might seem like a lot of money, but 5-6 years ago, I was earning $12,000. How does taxation without representation really affect how much the Crawford family has left to spend after it's paid its income taxes? Well, in 1972, Bob Crawford earned $12,000. Some of that income was not subject to income tax. After paying income tax on the rest, he had this much left to spend. 6 years later, he was earning $18,000 a year. By 1978, the amount free from tax was larger, but he was now in a higher tax bracket, so his taxes went up by a larger percentage than his income. However, those dollars weren't worth anything like as much. Even his wages, let alone his income after taxes, hadn't kept up with inflation. His buying power was lower than before. That is taxation without representation in practice. We had a number of you brothers that are sitting here today that were with us on that committee, and I'd like to tell you one of the things. There are many traditional scapegoats blamed for inflation. How often have you heard inflation blamed on labor unions for pushing up wages? Workers, of course, don't agree. But fellas, this is not true. This is subterfuge. This is a myth. Your wage rates are not creating inflation. And he's right. Higher wages are mostly a result of inflation rather than a cause of it. Economists in this country, indeed, the impression that unions cause inflation arises partly because union wages are slow to react to inflation. And then there's pressure to catch up. On a day-to-day basis, trying to represent our own members. ყოველდღიურად ვცდილობ ჩვენი წევრების ინტერესებს გატარებას, მაგრამ არ გამოდის. მარტო ის კი არა, რომ ვერ ვეწევთ, არამედ ხელფასების დონეს ამ ქვეყანაში ცხოვრების გაძვირებულ დონეს ვეღარ უთანაბრებთ. Commensurate with the cost of living that's going up in this country. Another scapegoat for inflation is the cost of goods coming from abroad. Inflation, we're told, is important. Higher prices abroad driving up prices at home. It's another way government can blame someone else for inflation. But this argument too is wrong. The prices of imports in the countries from which they come are not in terms of dollars. They're in terms of lira, or yen, or other foreign currencies. What happens to their prices in dollars depends on exchange rates, which in turn reflect inflation in the United States. Since 1973, some governments have had a field day blaming the Arabs for inflation. But if high oil prices were the cause of inflation, how is it that inflation has been less here in Germany, a country that must import every drop of oil and gas that it uses on the roads and in industry, than, for example, it is in the United States, which produces half of its own oil? Japan has no oil of its own at all. Yet at the very time that the Arabs were quadrupling oil prices, the Japanese people were bringing inflation down from 30 to less than 5% a year. The fallacy is to confuse particular prices, like the price of oil, with prices in general. Back at home, President Nixon understood this. ერთი რამ, რასაც არ ვიზამ, რაც არ უნდა პოლიტიკურად მიმზიდველად ჟღერდეს, ამ ერთს ხელფასებისა და ფასების კონტროლისკენ არ წავიდე.
ფასების კონტროლი მარტივი გამოსავალი გონიათ, მაგრამ სინამდვილეში ეს არის გზა მეტი პრობლემებისკენ. ფასებისა და ხელფასების კონტროლი მოკლევადიანად იძლევა მიმზიდველებს. თუმცა გრძელვადიანად დამღუპველი და თითოეულ ამერიკას გააღვივებს. ახლა კი ამას მოусმინეთ. გადამწყვეტი ქმედების დროა. ქმედების, რომელიც გაწყვეტავს ფასების სპირალურად აღმავალ ციკლს. დღეს მეუბრძანე ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველანაირი ფასის და ხელფასის ფიქსაცია 90 დღით. ასევე მოუწოდებ კორპორაციებს ფასებისა და ხელფასების ეს ფიქსაცია გაავრცელონ ყველა დივიდენდზე. მიუხედავად წარმატებების მცდელობისა ფასების კონტროლის ცვლილებება ბევრ პოლიტიკურ ლიდერს იზიდავს. თითქოს შეცდომებზე ვერ სწავლობ, მაგრამ გამონაკლისებიც არსებობს. როგორც ეს მოხდა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის ჯეიმს კალაჰანის შემთხვევაში, რომელმაც აღმოაჩინა, რომ ის ეკონომიკური მითი, რისიც საქართველოს ჯეროდა შეცდომა. და 1976 წელს ამის შესახებ ლეიბორისტულ პარტიას განუცხადა. ჩვენ გვეგონა, რომ ესიდან გამოსვლა ხარჯების ზრდით იყო შესაძლებელი, ხოლო უმუშევრობის შემცირება, გადასახადების შემცირებით და სამთავრობო ხარჯვის გაზრდით. პირდაპირ გეუბნებით, რომ ასეთი მიდგომა აღარ მუშაობს. ამან მხოლოდ იშვიათ შემთხვევაში, ომის განმავლობაში, ეკონომიკაში ინფლაციის დიდი დოზით შეშხაპუნებისას იმუშავა, რასაც შედეგი მოყვა უმუშევრობის კიდევ უფრო დრამატული ზრდა. ეს უკანასკნელი 20 წლის ისტორიაა. თუმცა, მარტო თქვა, რომ რამე შველოდეს, ინფლაციის მოყენებული ასეთი ზიანის კიდევ ერთი მიზეზი ისაა, რომ ის სხვადასხვა ჯგუფებს განსხვავებულად ეხება. ზოგი ხეირობს და ამას საკუთარ მოხერხებულობას აბრალებს. ზოგი კი ზარალდება და ამაში დანარჩენების ბოროტი ქმედებების შედეგებს ხედავს. ხოლო მთელი პრობლემა ბევრად უფრო მძაფრდება ფასების და ხელფასების კონტროლით, იმ ტყუილი პანაცეებით, რომლითაც მთავრობა ცდილობს ხოლმე სიტუაციის გამოსწორებას. ბრიტანელი მეზოები სამართლიანად აღშფოთდნენ, როდესაც მათი ხელფასების მომატება აიკრძალა და ცხოვრების დონეს ვეღარ ეწეოდა. ადგენენ და გაიფიცნა, რითაც ის ხალხი კი ვერ დააზარალეს, ვინც მათზე ეს კონტროლი დააწესა, არამედ საკუთარი ახლობლები და მეზობლები, რომლებსაც ნაგვის მთებთან უწევდათ ცხოვრება. საავადმყოფოების პერსონალით სამართლიანად აღშფოთდა, რადგან ვერც მათი ხელფასები ეწეოდა გაძვირებულ ცხოვრების დონეს. ისინიც გაიფიცნენ, რითაც ის ხალხი კი ვერ დააზარალეს, ვინც მათ ხელფასებზე კონტროლი დააწესა, არამედ სიმსივნიანი პაციენტები, რომლებიც სახლში გააბრუნეს. მედპერსონალი ჯგუფურად მოიქცა ისე, როგორც არც ერთი ექიმი მოიქცეოდა ცალ-ცალკე აღებული. ერთი ჯგუფი მეორეს დაუპირისპირდა. საზოგადოების სოციალური წყობა აირია და ძნელად შესახორცებელი იარები დაემჩნდა. და ეს ყველაფერი სრულიად უშედეგოდ, რადგან ხელფასების და ფასების კონტროლი ინფლაციას კი არ შველის, არამედ აუარესებს. არადა ჩვენ პოლიტიკურ ლიდერებს უნდა ახსოვდეთ იმის მაგალითი, თუ როგორ ძლიერდება ეკონომიკური ნგრევა მეტი კონტროლის მცდელობით. და იმის მაგალითიც, თუ რა უნდა ვქნათ ასეთ სიტუაციაში. 1945 წელი, განადგურებული გერმანია, ომწაგებული ნათია. ახალი მთავრობა მოკავშირეთა კონტროლის კომიტეტმა გადაიბარა, რომელშიც შტატები, ბრიტანეთი, საფრანგეთი და საბჭოთა კავშირი იყო წარმოდგენილი. ამ მთავრობამ ცხოვრების ყველა ასპექტზე მკაცრი კონტროლი დააწესა, მათ შორის ფასებზე და ხელფასებზე. ომის დანატოვართან ერთად რეზულტატი ტრაგიკული იყო. ქვეყნის ძირითადი ეკონომიკური წესრიგი ჩამოიშალა. ფულმა ღირებულება დაკარგა და ხალხი პრიმიტიულ ბარტერზე გადავიდა. ფულის სანაცვლოდ სიგარეტს, ფოტოაპარატებს და ვისკის იყენებდა. ეს დაახლოებით 40 წლის წინ მოხდა. ეს კი დღევანდელი გერმანია, რომელიც ისეთ ადგილად გადაიქცა, სადაც ბევრი სიამოვნებით იცხოვრებდა. როგორ მოახერხა გერმანიამ ასეთი საოცარი ტრანსფორმირება? გაიციან მათ ისეთი, რაც ჩვენ არ ვიცით. ერთ ჩვენი დღეს, 1948 წლის 20 ივნისს,
გერმანიის ეკონომიკის მინისტრმა, პროფესიონალმა ეკონომისტმა ლუდვიგ ერჰარდმა გერმანელებს ერთდროულად ახალი ვალუტა, დოიჩმარკა წარუდგინა და ხელის ერთი მოსმით ფასებსა და ხელფასებზე თითქმის ყველა შეზღუდვაც გააუქმა. რატომ ხნა ეს კვირა დილით? არ იფიქროთ, რომ მიზეზი ის იყო, რომ კვირას საფონდო ბიძა არ მუშაობდა. როგორც ერჰარდმა შემდეგ აღიარა, კვირა იმიტომ აირჩია, რომ ამ დროს ამერიკული, ბრიტანული და ფრანგული საოკუპაციო ადმინისტრაციები არ მუშაობდნენ. ეს ოფისები რომ ღია ყოფილიყო, ერჰარდის ღრმა რწმენით, მის ამ ინიციატივას გააუქმებდნენ. ცვლილებამ ჯადოსავით იმოქმედა. რამდენიმე დღეში მაღაზიები პროდუქციით გაივსო. რამდენიმე დღეში გერმანიის ეკონომიკა თავიდან ამოიქოქა. ეკონომისტები ამ შედეგმა ვერ გააოცა, რადგან მათ იცოდნენ თავისუფალი ფასების სისტემის შესაძლებლობები. მაგრამ დანარჩენი მსოფლიოსთვის ის, რომ ომში დამარცხებული განადგურებული გერმანია 10 წლის შემდეგ ევროპის ყველაზე ძლიერ ეკონომიკად გადაიქცა, ნამდვილი სასწაული იყო. რაღაც გაგებით ეს ქალაქი დასავლეთ ბერლინი უნიკალური ეკონომიკური სინჯარაა, რომელიც ღრმადაა შეჭრილი კომუნისტური დასავლეთ გერმანიაში. აქ ევროპაში ორი სრულიად განსხვავებული ეკონომიკური სისტემა ეჯახება ერთმანეთს. ჩვენი და მათი, რომლებსაც ერთმანეთისგან პოლიტიკური ფილოსოფიები, თავისუფლების დეფინიცია და რკინა ბეტონის უზარმაზარი კედელი ჰყოფს. ინფლაციისგან თავის ასარიდებლად, მხოლოდ ეკონომიკური თავისუფლება საკმარისი არაა. ის უფრო ფართო მიდგომის ნაწილია, რომლის მაგალითადაც მინდოდა კედლის მეორე მხარეს მცხოვრებთა ყოფა მიჩვენებინა, მაგრამ მათი ხელმძღვანელობა ამის უფლებას არ მოგცემს. კედლის გადაღმა ხალხი იგივე ენაზე საუბრობს. მათ იგივე კულტურა აქვთ, იგივე წინაპრები აქვთ, იგივე ხალხია. თუმცა უჩემოდაც კარგად ხედავთ, როგორ სხვანაირად ცხოვრობენ ისინი. და ამას ერთი მარტივი ახსნა აქვს. მათი პოლიტიკური სისტემა ვერ ეგუება იმ ეკონომიკურ თავისუფლებას, რომლის გარეშეც ჩვენი პოლიტიკური სისტემა ვერ იარსებოდა. მაგრამ პოლიტიკურ თავისუფლებას ვერ შეინარჩუნებთ თუ ინფლაციას ვერ შეაკავებთ. ეს კი მთავრობის პასუხისმგებლობა, რადგან მათ ასეთ დანადგარებზე მონოპოლი აქვს. მიზეზი, რის გამოც შეერთებულ შტატებში ნებისმიერ სხვა ქვეყანაში ინფლაცია ხდება, ისაა, რომ ეს დაბეჭდილი ქაღალდები ან მათ ნებისმიერ ექვივალენტი რაოდენობაში უფრო სწრაფად იზრდება, ვიდრე ქვეყანაში წარმოებული სერვისები და პროდუქცია. სიმართლე ისაა, რომ ინფლაცია მხოლოდ ამ ერთადერთ ადგილას წარმოიქმნება, აქ ვაშინგტონში. ეს ერთადერთი ადგილია, სადაც იმ ქაღალდების საბეჭდი მანქანა დგას, რომელსაც ჩვენ ფულს ვეძახთ. მხოლოდ აქაურობას აქვს იმის განსაზღვრის ძალაუფლება, თუ რამდენად უნდა გაიზარდოს მიმოქცევაში არსებული ფულის მასა. როგორც ეს ხმაური გაქრა, ასევე გაქრება ინფლაცია, თუ ფულის მასის ასეთ სწრაფ ზრდას შევაჩერებთ. ეს არც ახალი იდეა და არც ახალი წამალი. და არც ახალი პრობლემა. ინფლაცია წარსულშიც არაერთხელ მომხდარა. მას ხანდახან განზრახ მკურნალობენ ამ გზით. ხანდახან ის შემთხვევით. ამერიკის სამოქალაქო ომის დროს, ომის ბოლოსკენ, ჩრდილოელებმა სამხრეთელების ფულის საბეჭდის სტამბა დაიკავეს.
იმ მომენტამდე სამხრეთში მზარდი ინფლაცია იყო. თუ მეხსიერება არ მღალატობს, თვეში 4%-ამდე ინფლაცია იყო. კონფედერაციას ორი კვირა დასჭირდა, სანამ ახალ ადგილას ახალ სტამბას ააწყობდა. ამ ორკვირიან პერიოდში მათი ინფლაცია განახლებდა. ორკვირიან პერიოდის შემდეგ, როდესაც ფულის საბეჭდი დაზგები ისევ ამუშავდა, ინფლაციაც ზევით ავარდა. დიახ, ეს ურთიერთკავშირი ასეთი პირდაპირი. უფრო ახლო პერიოდში კიდევ ერთი მაგალითი გქონდა იმისა, თუ რომელია მზარდი ინფლაციის სამკურნალო ერთადერთი გზა. 1973 წელს ბაზარზე წასული იაპონელი დასახლებები უსიამოვნო ფაქტის მომწყები გახდნენ. მათ საფულეში არსებული ფული ღირებულებას კარგავდა. ფასებმა ზრდა დაიწყეს და იაპონელები საშინელი ინფლაციის მოწმეები გახდნენ. იაპონიის მთავრობამ იცოდა, რაც უნდა ექნა და მზად იყო ამ ნაბიჯების გადასადგმელად. როდესაც კრიზისი დასრულდა, ეკონომისტებს ყველაფრის ქრონოლოგიის აღდგენა და დაკვირვება შეეძლოთ. 1971 წელს იაპონური ფულის მასამ მკვეთრი ზრდა დაიწყო. როგორც ხდება ხოლმე, ინფლაცია მაშინვე არ გამოვლინდა. სამაგიეროდ 1972 ბოლოსთვის პირველი ეფექტები გამოჩნდა. 1973 დასაწყისში მთავრობამ ზომების მიღება დაიწყო და მონეტარული პოლიტიკა გაამკაცრა. თუმცა ინფლაცია კიდევ რაღაც პერიოდი იზრდებოდა. მთავრობის დაგვიანებულმა რეაქციამ 1973 წელი რთულ რეცესიულ წლად აქცია. ინფლაციამ მხოლოდ მას მერე დაეცა, რაც მთავრობამ აჩვენა საკუთარი მზაობა, რომ მონეტარული პოლიტიკის სიმკაცრე შეენარჩუნებინა. ინფლაციის სისტემიდან გაძევებას 5 წელი დასჭირდა. იაპონიამ შედარებით სტაბილურობას მიაღწია. თუმცა სამწუხაროდ იაპონელებს ვეღარავინ აარიდებდა იმ რთულ გზას, რომლის გავლად საჭირო იყო ჯანსაღი ეკონომიკისა და დაბალი ინფლაციის მდგომარეობამდე მისაღწევა. თავიდან მათ რეცესიაში მოუწიათ ცხოვრება, სანამ მოზომილი მონეტარული ზრდა საკუთარ შედეგს გამოიღებდა ინფლაციაზე. ინფლაცია ალკოჰოლიზმივთან. მას დაიწყებ თუ ფულის ბეჭდვას, ორივე შემთხვევაში ჯერ კარგ ეფექტებს გრძნობ, ხოლო შემდეგ საშინელ შედეგებს. ამიტომაც ორივე შემთხვევაში გადამეტების ცდუნება ძლიერია. როგორც ბევრი დალევის, ასე ბევრი ფულის დაბეჭდის ცდუნება. ხოლო როდესაც მკურნალობაზე მიდგება საქმე, იქნება ეს ალკოჰოლიზმის თუ ინფლაციის მკურნალობა, აქ ჯერ ცუდ ეფექტებს გრძნობთ, ხოლო შვება მოგვიანებით მოდის. სწორედ ამიტომაა მკურნალობის გაძლება ძნელი. შეერთებულ შტატებში 1957 წლის შემდგომ 20 წლიან პერიოდში ჩვენ 4-ჯერ ვცადეთ ინფლაციის მკურნალობას, მაგრამ ყოველ ჯერზე შეუპოვრობა დაგვაკლდა. ამიტომაც ვიგრძენით ყველა ცუდი ეფექტი და არც ერთი კარგი ეფექტი. იაპონიამ კი მეორეს მხრივ 5 წლის მანძილზე შეინარჩუნა ფულის საბეჭდი დაზგების მკაცრი კონტროლი. და 1978 წლისთვის ყველა ბენეფიტი სახეზე იყო. დაბალი ინფლაცია და აღდგენილი ეკონომიკა. თუმცა იაპონია განსაკუთრებული არა. ყველა ქვეყანამ, რომელმაც მოახერხა ნელი მონეტარული ზრდის პოლიტიკის შეუპოვრად მიყოლა, შეძლო ინფლაციის მკურნალობა და ჯანსაღი ეკონომიკის აშენება. აქ, ჩიკაგოს უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში ჩვენი გამორჩეული სტუმრები თავიანთ აზრებს გაგვიზიარებენ. ჩვენც შეუერთდით. ფულის მასის კონტროლით, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ინფლაციის დონის კონტროლი, თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ ეს მეთოდი სათქმელად ბევრად ადვილია, ვიდრე გასაკეთებლად. ამისთვის ბევრი სხვა გზაც არსებობს და როგორც ვიცი, ინფლაცია არის ბრუნვაში არსებული ფულის მასასა და ქვეყანაში წარმოებული პროდუქცია სერვისების ბალანსის საზომი. ასე რომ ამ პროდუქციის წარმოების სტიმულაციაც ეფექტურია. And so if you can stimulate the production of goods and services, it's helpful. მიუხედავად იმისა, რომ შეუძლებელი არაფერია, ფულის მოწოდების კონტროლი რეალობაში ცოტა ძნელი გასაკონტროლებელია, რადგან სახეზე გვაქვს საკრედიტო ბარათების რაოდენობის ზრდა, რომელიც თავისებურად ფულია. თან თავისუფალი მეწარმეობის შექმნილი ფული. ყველა ფული ვაშინგტონში არ იბეჭდება, მაგრამ ეს ცოტა თავდაცვით პოზიციას გავს. გონი უნდა დავეთანხმო ფრიდმანის იმ აზრს, რომ ინფლაცია ვაშინგტონში იქმნება. ბატონო მარტინ, არავინ ყოფილა ცეცხლის ხაზზე თქვენზე დიდხანს. 17 წელი ფედერალურ ბანკს მეთაურობდით. რა კომენტარს გააკეთებდით ამ ფილმზე?
გეშლებათ 17 კი არა 19 წელი. ამ გადაცემაში მხოლოდ მილტონ ფრიდმანის გამო ვიმყოფები. ის პერიოდულად მოდიოდა და რჩევებს გვაძლევდა ხოლმე. რომელსაც არ ითვალისწინებდა. He's going to do some interviewing later, I warn you. I'm rather glad we didn't. მოხარულიც კი ვარ, რომ ყველა თქვენი რჩევა არ გავითვალისწინეთ. ფედერალური რეზერვის თქვენი 19-წლიანი ხელმძღვანელობის განმავლობაში ფულის მასის საშუალო ზრდა 3.1% იყო. ინფლაცია კი 2.2%. თქვენი წასვლის შემდეგ ფულის მასა გაორმაგდა. ინფლაციამ კი 7%-ს მიაღწია. ხოლო ამ ბოლო პერიოდში ფულის მასის ზრდამ ორნიშნა რიცხვს მიაღწია, ისევ როგორც ინფლაციამ. ნება მომეცით დავადასტურო ის ორი ფაქტი, რომელიც ასე ნათლად აჩვენა პროფესორმა ფრიდმანმა თავის ფილმში. დასავლეთ გერმანიის შედარებით უკეთეს ეკონომიკას ორი მოვლენა უდევს საფუძვლად. პირველი, ახალი გადახდისუნარიანი ფულის დამკვიდრება, რომლის სიჯანსაღის შენარჩუნებაც მაქსიმალურად ვცადეთ, და მეორე, ერთ დღეში თავისუფალ ეკონომიკაზე გადასვლა და ფასებსა და ხელფასებზე კონტროლის გაუქმება. ეს ორი ფაქტი ჩვენი წარმატების ფუნდამენტი იყო. მონეტარული სტაბილურობის შენარჩუნება ბატონი ფრიდმანის ამ რეცეპტით მოახერხეთ. რეცეპტით, რომელიც გულისხმობს მონეტარულ დისციპლინას, ანუ ფულის მასის ზრდის შენარჩუნებას ზომიერების ფარგლებში. თუმცა მინდა გაგაფრთხილოთ, რომ ეს მარტივი არაა, როგორც ერთი შეხედვით ჩანს. ვიტყოდი, რომ მთავრობას ამ კურსის დაჭერისთვის საკმაო სითამამე სჭირდება. არავინ უარყოფს იმ ფაქტს, რომ ფულის მარაგის უზომო ზრდა ინფლაციური პროცესის ძირითადი ელემენტია. აქ საკითხი ის კი არაა, რა უნდა ვქნათ, არამედ ის, თუ როგორ უნდა გქონდეს ამის გაკეთების გამბედაობა. და მინდა ამ საკითხზე ვისაუბრო, რადგან ჩვენ სწორედ ამას უნდა ვიკვლევდეთ. თუ რატომ ვართ ეჭვებში? არ გვაქვს გამბედაობა და რა გარემოებებში გვექნება ის? მინდა ბილ მარტინით დავიწყო, რადგან მისი გამოცდილება ძალიან საინტერესოა. მისი 19 წელი რამდენიმე პერიოდად იყოფა. პირველ პერიოდში ის საშუალო მონაცემები, რომელზეც ბერილ სპრინგლი საუბრობდა, ორ განსხვავებულ პერიოდს აჯამებს. ადრეულ პერიოდში ნელი ზრდა და დაბალი ინფლაცია ჰქონდა. და გვიანი პერიოდი, როდესაც ინფლაციას მზარდს ვეძახდით და რომელიც ახლა სანატრელი გაგვიხდა. ხალხს აღარ ახსოვს, რომ 1971 წელს, როდესაც ნიქსონმა საშინელი ინფლაციის შესაკავებლად ფასების და ხელფასების კონტროლი დააწესა, ინფლაცია წელიწადში 4.5%-ს შეადგენდა. დღეს ამ პროცენტზე ვერც ვიოცნებებთ, მაგრამ თქვენი ხელმძღვანელობის ბოლო პერიოდში ინფლაციამაც და ფულის მასამაც ნელი ზრდა დაიწყო. თქვენი პერიოდიდან რომ დავიწყოთ, თქვენ საკმაოდ ჭერმეტყველი ბრძანდებოდით თქვენს საჯაროდო პრეს განცხადებებში. ხშირად იმეორებდით, რომ ინფლაცია ბოროტებაა და ფედერალური რეზერვი არ იქნებოდა ინფლაციის შემოქმედი. თქვენი მემკვიდრე არტურ ბერნსი ასევე ჭერმეტყველურად იმეორებდა იგივე განცხადებებს და მუდმივად იმეორებდა, რომ ფედერალური რეზერვი არ იქნებოდა ინფლაციის შემოქმედი. მისი მემკვიდრე ჯი უილიამ მილერი თავის გამოსვლებში ზუსტად იგივე განცხადებებს აკეთებდა. მისი მემკვიდრე პოლ უოკერიც იგივე განცხადებებს აკეთებს. ხოდა ჩემი კითხვა ასეთია. როგორ მოხდა, რომ ფედერალური ბანკის ყველა ხელმძღვანელის არაჩვეულებრივად სწორი განცხადებებისა, ნუ მარტო თქვენზე არაა საუბარი, თქვენს მერე ყველა ასე იქცევდა. მაშინ როგორ მოხდა, რომ ამ ხელა განსხვავება ერთის მხრივ ფედერალური ბანკის ხელმძღვანელების მშვენიერ განცხადებასა და მეორეს მხრივ მათ ძალიან არასწორ ქმედებებს შორის? იმიტომ, რომ მონეტარული პოლიტიკა მხოლოდ ერთი ელემენტია, ფისკალური პოლიტიკა არანაკლებ მნიშვნელოვანია. ანუ ხაზინას გინდათ გადააბრალოთ კონგრესს? მისტერ ბრაუნთან მივალთ თავის დროზე. მონეტარული და ფისკალური პოლიტიკების ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია. შეგიძლიათ ფართო აუდიტორიას აუხსნათ, თუ რას გულისხმობს ფისკალური პოლიტიკა. გადასახადები, მზარდი სახელმწიფო შემოსავალი და დანახარჯები, ბიუჯეტის დეფიციტი. ყველაფერი ეს. და მგონია, რომ უნდა გააცნობიეროთ ის, რომ როდესაც მე დიდი ხნის განმავლობაში ვსაუბრობდი ფედერალური ბანკის დამოუკიდებლობაზე, ეს არის დამოუკიდებლობა მთავრობის შიგნით და არა მთავრობისგან დამოუკიდებლობა. ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობთ ხაზინასთან, რათა მთავრობა საკმარისად დაფინანსებული იყოს. ასე მივდივართ მთავრობის ხარჯებთან. მთავრობა აანონსებს, რომ რაღაც თანხას დახარჯავს, მერე კი აღმოჩნდება, რომ ამ თანხას კი არა 2 იმდენს ხარჯავს.
ფედერალური ბანკის საქმე ის კი არა, რომ მთავრობის ხარჯები და გადასახადები აკონტროლოს. ფედერალური ბანკის საქმეა ფულის მარაგების კონტროლი. და მე გულახდილად მჯერა, ყოველთვის ამის მჯეროდა, რომ ის რაც თქვენ ახლა თქვით, არის უბრალოდ თავის მართლება. სწორედ ამით განსხვავდებით. მე ვთვლი, რომ უპასუხისმგებლობა იქნებოდა იმის იგნორირება თუ რას ამბობს და როგორ მოქმედებს მთავრობა. მოგიხსენებათ, რომ ფედერალურ ბანკამდე მე ხაზინაში ვმუშაობდი და მათი მხრიდანაც შემიხედავ სიტუაციისთვის. ჩემი აზრით, ჩვენ რომ უპასუხისმგებლობთ მარტო საკუთარი პოლიტიკა გაგვეტარებინა, ამერიკელი ხალხი და ელექტორატი სამართლიანად გამოგვიტანდა განაჩენს. ყველა ფედერალურ ბანკს დედამიწაზე, მათ შორის გერმანულ ბანკს და ფედერალურ სარეზერვო სისტემას აქვს იმის ტექნიკური შესაძლებლობა, რომ დროის რაღაც მონაკვეთებში, 64 თვიან მონაკვეთში, აკონტროლოს ბრუნვაში არსებული ფულის მასა. ვერც ფედერალური რეზერვის და ვერც გერმანიის თუ ინგლისის ცენტრალური ბანკის შემთხვევაში, ბრუნვაში არსებული ფულის ასეთი უზომო ზრდა, ფულის კონტროლის ტექნიკური შეუძლებლობით არ და ვერ აიხსნება. არ ვიტყოდი, რომ ტექნიკურად ეს ჩვენთვის შეუძლებელია, თუმცა ფულის მასის ყოველთვიურ კონტროლში წარმატებას ვერასოდეს მივაღწიეთ. აქვე ვიტყვი, რომ ტექნიკურად ფულის მასა ნახევარწლიან პერიოდებში წარმატებით გაგვიკონტროლებია. და ეს ინფლაციის საკონტროლოდ საკმარისი იყო, დიახ, საკმარისი იქნებოდა. მე ეკონომისტი მეცნიერი გახლავართ და ვცდილობ ფენომენებს დავაკვირდე. და მე დავაკვირდი, რომ ფედერალური ბანკის ყველა მმართველი ამბობს ერთს და აკეთებს მე, ანუ პირადად ვინმე კი არა, არამედ სისტემა. რამდენად განსხვავებულია გერმანიის სიტუაცია. უკვე მოვისმინეთ იმ პრობლემის შესახებ, როდესაც მთავრობა აპირებს ამდენის დახარჯვას და ცენტრალური ბანკი იძულებულია სხვადასხვა გზებით მოერგოს ამ დაპირებას. როგორია თქვენი პოზიცია ამ პრობლემაზე? ჩვენ მთავრობისგან ძალიან დამოუკიდებლები ვართ, მაგრამ მეორეს მხრივ, ჩვენ მთავრობის მრჩეველი ვართ. მათ შორის ბიუჯეტის დეფიციტის საკითხებშიც. მთავრობას გაუჭირდება პარლამენტისთვის ისეთი დეფიციტური ბიუჯეტის წარდგენა, რომელსაც ღიად ვაკრიტიკებთ და არ მოიწონებთ ჩვენ ცენტრალური ბანკი. და რატომ? ჯერ ერთი ჩვენ გვაქვს ამ საკითხზე მთავრობის საჯარო კრიტიკის ტრადიცია. და მეორეც. ჩვენს შემთხვევაშიც რომ მოხდეს ისეთი რამ და მთავრობა საყოველთაო ეკვილიბრიუმისთვის დასაშვებ ზღვარს გადავიდეს, ჩვენ ვცდილობთ კაპიტალის ბაზრის მეშვეობით დარეგულირებას, რაც იწვევს საბანკო პროცენტების ზრდას, რაც თავის მხრივ საზოგადოებას აიძულებს აკრიტიკოს მთავრობა და ამით იქონიოს მასზე გავლენა. ჩემი აზრით, დოქტორმა ემინგერმა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ახსენა. რადგან სამთავრობო დეფიციტი ერთ-ერთში ასახავს არ პოებს ფულის მასაზე, ფედერალურ ბანკზე ზეწოლა არაპირდაპირ ხდება. ჩვენ მას მხოლოდ მაშინ ვხედავთ, როდესაც დიდი დეფიციტი ფინანსდება და კაპიტალის ბაზარის საპროცენტო განაკვეთებს ზრდის. ამ დროს გამოჩნდებიან ხოლმე კონგრესში პატმენის მემკვიდრეები და ფედერალურ ბანკს აიძულებენ გამოწვეული დეფიციტი მეტი ფულის ბეჭვით დააფინანსოს. რათა მათი აზრით საპროცენტო განაკვეთები დაიწიოს. სანამ მისტერ ბრაუნთან გადავალ კითხვით, მინდა ერთი მნიშვნელოვანი რამ თქვა. ფედერალური ბანკის მცდელობამ რომ საპროცენტო განაკვეთები დაწიოს, გამოიწვია ის, რომ ისტორიულად მაღალი განაკვეთები გვაქვს. ეს კიდევ ერთხელ გვიჩვენებს თუ რამხელა განსხვავება კარგ განზრახვებსა და მათ უნებლიე შედეგებს შორის. ახლა კი კლერენს ბრაუნს მიუბრუნდეთ და ვკითხოთ. ცოტა ხნით ისიც ვანერვიულად. მიუხედავად იმისა, რესპუბლიკელები იყვნენ ოფისში თუ დემოკრატები, სამთავრობო ხარჯვა წლიდან წლამდე პროგრესულად იზრდება. ისევ როგორც იზრდება ბიუჯეტის დეფიციტები, რესპუბლიკელების და დემოკრატების დროს. რატომ არ რომ თქვენ ერთ რამეს ამბობთ და სრულიად საპირისპირო რამეს აკეთებთ? არ არსებობს სენატორი ან კონგრესმენი, რომელიც გამოვიდა იტყვის, რომ ინფლაცია კარგია. არც ერთი არ იტყვის, რომ ბიუჯეტის დეფიციტი მოწონს. ყველა იტყვის, რომ ბიუჯეტი უნდა დავაბალანსოთ და მთავრობის ხარჯები შევკვეცოთ. ეკონომიური მთავრობა გვჭირდება. როგორ ახსნით კონგრესმენების სიტყვასა და საქმეს შორის არსებულ ამ განსხვავებას? თავიდანვე შევთანხმდეთ, რომ მე მთავრობის მხარეს სულაც არ ვარ. პირიქით, კონგრესის უმცირესობაში ვარ. ნუ ხომ ხვდებით, რომ პირადად თქვენ არ მოგმართებთ? კი, ხვდებით. ადმინისტრაციები, როგორც აღნიშნე, ორივე პარტიის, დემოკრატების და რესპებისაც პასუხისმგებლები არიან ხარჯების ზრდაზე. ნუ რეკომენდაციის დონეზე მაინც.
კონგრესი და მხოლოდ კონგრესი განკარგავს ფონდს და განსაზღვრავს გადასახადებს. პრეზიდენტს ამის უფლება არ აქვს. ასე რომ დიახ, ეს კონგრესის ბრალი. ალბათ უნდა დაუშვათ, რომ საჩუქრების დარიგება უფრო სახალისოა, ვიდრე მათი შენახვა. სწორედ ამიტომ პასუხობს კონგრესის საზოგადოების მოთხოვნას, რომელიც მას ეუბნება, რომ მინდა ყველას დაფინანსება შევამცირო, თუმცა აი ერთი სფერო, რომელშიც ძალიან მინდა, რომ ამდენს არ ხარჯავდეთ, მაგრამ ჩემი ცოლი სრულიად შემთხვევით ბავშვთა სახლებს კურირებს. ამიტომ მოდი ბავშვთა სახლების პროგრამა არ შევკვეცოთ. ვეცდები თუ გამომივა ჩემი პოზიცია გადმოგცეთ ამ ახალ მოძრაობას, რომელიც კონგრესში აღმოცენდა და რომელიც გვიჩვენებს, რომ ინფლაციას, როგორც ერის პრობლემას, უკვე აქვს ბევრი ამერიკელის პოლიტიკურ ფსიქოლოგიაზე გავლენა. იაპონელებს, ბრიტანელებს და გერმანელებს უკვე აქვთ საშინელი ომის შემდგომი ინფლაციის გამოცდილება. გერმანელები ორჯერაც კი იყვნენ ინფლაციის მსხვერპლი, პირველი და მეორე მსოფლიო ომების მერე. და ეს მათი ნაციონალური ცნობიერების გამოცდილება. ჩვენ კი ამ ქვეყანაში დეპრესიის მსხვერპლი ვართ. მთელი ჩვენი საგადასახადო სისტემა დეპრესიაზეა აგებული. ჩვენი გადასახადების უკან დგას ის იდეა, რომ როგორმე ხალხს მატრასებიდან ის ფული გამოაღებინოთ, რომლებიც მათი საბანკო სისტემის ჩამოშლის შემდეგ დამარხეს. გვინდა რომ ეს დამარხული ფული ამოვიდეს და ბრუნვაში წავიდეს. იმოძრაოს, რამე გააკეთოს. ამის ერთ-ერთი გზა ინფლაციის გამოწვევა იყო. რადგან თუ ფულს დიდხანს მალავის გაუფასურდება. ხოლო მეორე გზა გადასახადების ამოღება იყო. რის მერეც მას მთავრობა ხარჯვის გზით ბრუნვაში გაუშვება. ამას ის მოყვა, რომ ხალხი მიხვდა, ჩვენ დეპრესიისგან ამდენი ზიანი აღარ გველის, რამდენსაც ინფლაცია იწვევს. ამიტომ ინფლაცია უნდა ვაკონტროლოთ. ფულის მასის რადიკალური შემცირების გარდა და გაერთიანებული ეკონომიკური კომიტეტის რეკომენდაცია ფულის ნელი ტემპებით შემცირებაა. ინფლაციის კონტროლის კიდევ ერთი გზა ისაა, რომ შევამციროთ გადასახადები და მთავრობის გავლენა, მისი წონა ეკონომიკაში და გავზარდოთ კერძო დანაზოგები, რათა ამ დანაზოგებმა ჩვენი ვალის რაღაც ნაწილი დააფინანსოს. ჩემი აზრით, ინფლაციის კონტროლი შეუძლებელია ფულის მასის ზრდის შემცირების გარეშე და ეს ჩემი მოსაზრება კი არა, უბრალოდ ფაქტია. ასევე ვერ ხვდები, როგორ უნდა შეამციროს კონგრესმა მონეტარული ზრდა, თუ ის არ შეამცირებს სამთავრობო ხარჯებს და გადასახადებს. პრობლემა ისაა, რომ ყოველთვის, როდესაც მოთხოვნათა მენეჯმენტს ვცდილობთ, ასეთ სიტუაციაში აღმოჩნდებით ხოლმე. აქეთ რომ დავაპირებთ ხარჯების შეკვეცას, იქით პრობლემდება რაღაც. იქით რომ კვეცავთ, აქედან გვესხმიან თავს. და ყველა მომდევნო რეცესიას უმუშევრობის უფრო მაღალი დონე მოაქვს, ვიდრე მის წინას. ისევე როგორც ყველა მომდევნო ინფლაციური პლატო წინაზე მაღალი პროცენტისა. როგორმე ამ მრუდიდან უნდა გამოვძვრეთ. სწორი იქნება თუ ვიტყვით, რომ გერმანელებს ინფლაციის უფრო ძლიერი შიში აქვთ. მათ ხომ ომებს შორის ინფლაციის საშინელი გამოცდილება ჰქონდათ. ჩვენ კი ინფლაციაზე მეტად რეცესიის და დეპრესიის შიში გვაქვს. თქვენს ნათქვამში არის სიმართლე. უფრო ზუსტად კი გერმანიის მთავრობებს ძალიან ნიშნიათ ელექტორალური რეაქციის. თუ მათ დროს ინფლაცია მაღალ პროცენტის იქნება. მაგრამ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი განსხვავებაა. ჩვენ ინფლაციაზე მეტად უმუშევრობის ქვეშინია. უმუშევრობის ჩვენთანაც ეშინია, თუმცა ისევე როგორც ინფლაციის. მაგრამ კიდევ ერთი განსხვავება, როდესაც აღმავალი ინფლაცია გვაქვს და ამ ზრდის ყოველი პლატო წინაზე მაღალია, ამ სიტუაციიდან გამოძრომა ძალიან ძნელია. უნდა ეცადო არ შეხვიდე ამ სიტუაციაში. თუმცა თქვენ უკვე მანთხარ და ჩემს რჩევას აზრი აღარ აქვს. ჩვენ ბოლო 15-20 წლის მანძილზე უცხოურ გამოცდილებას ვწავლობდით და საკუთარ თავს ვეუბნებოდით, რომ ამ საშინელ ციკლში არ უნდა შევსულიყავით, რადგან თუ ერთხელ ჩაგითრია, გამოსვლა ძნელი. სწორედ ამას ვაღადებ ახლაც, რომ რამდენადაც იმ საშინელ ციკლში არ მოხვდეთ. ჩვენც უკვე გამოვიარეთ 73-74 წლებში და მიუხედავად ამისა, რომ მარტო 8%-იანი ინფლაცია ჰქონდა, 4 წელი დაგჭირდა ამ ციკლიდან თავის დასაღწევად და 3%-ზე ჩამოსასვლელად. ალბათ ვკითხავთ, შესაძლებელია თუ არა სიტუაციის ნელ-ნელა წლების განმავლობაში გამოსწორება, თუ აუცილებელია შოკური თერაპია.
ფილმში როგორ იყო იაპონელებს 5 წელი დასჭირდათ, არა? ყველაზე მეტად ის მაშფოთებს, რომ ჯერ საკმარისად არ დავზარალებულა. ყველა ის ერი, ვინც მეტნაკლებად წარმატებით აკონტროლებს საკუთარ ინფლაციას, წარსულიდან 20-30%-იანი ინფლაციის გამოცდილებით მოდის. გერმანიას ხომ საერთოდ უარესი სიტუაცია ჰქონდა და ახლა საზოგადოება ეთანხმება მათ პოლიტიკას. ჩვენ დემოკრატიაში ვცხოვრობთ და გვყავს ამომრჩევლები, ვინც ინფლაციისგან მოგებას ნახულობს. თუ უძრავი ქონების მესაკუთრეებს გადახედავთ, ნახავთ როგორ გამდიდრდნენ ისინი. და ვერ ხვდები, როგორ შეიძლება ამოვიდეთ ამ სიტუაციიდან უფრო მეტი ზიანის მიღების გარეშე. თუ ნახავთ, ვინ ხეირობს ყველაზე მეტად ინფლაციით, ეჭვი არა, ეს უძრავი ქონების მფლობელებია, თუმცა მათთან ერთად კონგრესმენებიც, რომლებსაც შეუძლიათ გაბერილი ბიუჯეტის დამტკიცება გადასახადების აწევის გარეშე, მაგრამ ამას არც ერთი კონგრესმენი საჯაროდ არ აღიარებს. ინფლაციით საჯარო მოხელეებიც ხეირობენ, რადგან მათი ხელფასები ინფლაციის ზრდაზეა მიბმული. ისე როგორც მათი საპენსიო სისტემა. ამ მოხელეების დიდი ნაწილი სოციალური დაცვის პროგრამებშიცაა, რომლებიც ასევე ინფლაციის ინდექსზეა მიბმული. ბევრი სამუშაო ხელშეკრულებაც და ფასებიც მასეა ინდექსირებული. და აქ მინდა კონგრესმენებს მიუბრუნდე და ვკითხო, რატომ გვაქვს ასეთი ცუდი მდგომარეობა იმ ერთ სფეროში, რომელიც მიბმული არაა ინფლაციის ინდექსი და ეს სფერო არის გადასახადები. ვერაფერმა აიძულა კონგრესი, რომ გადასახადების დონე ინფლაციაზე მიეღო. რათა არ მიგვიღო ისეთი სიტუაცია, როდესაც ინფლაციის თითოეული პროცენტი ადამიანებს ზედა საგადასახადო ბრეკეტში აგდებს და უფრო მაღალ გადასახადებს აკისრებს. ხომ იცით, რომ მე მაგის მომხრება? ზოგი ქვეყანა ხომ აკეთებს ასე, რომ გადასახადებს ინფლაციის ინდექსს აბამს. კანადაში ვიყავი ინდექსიზაციის საკვირაო სემინარზე და უკან ინდექსიზაციის ადვოკატად დავუბრუნდი, რადგან მივხვდი, რომ ამ პროცესით გადასახადების გადამხდელები იხეირებენ. როცა ინფლაცია იზრდება, მათი გადასახადები ან იმავე დონეზე რჩება, ან იკლებს. ეს იდეა ყველაზე მეტად იმათ არ მოსწონთ, ვინც სამთავრობო ბიუჯეტი უნდა დაგეგმოს, რადგან ეს ამცირებს მათ სახარჯო ფულს. იმის მაგივრად, რომ ხედავდნენ, როგორ არსაიდან მოდის 10-12 მილიარდი. მაგრამ ეს იდეა, როგორც დოქტორი ფრიდმანი ამბობს, არც პოლიტიკოსებს მოსწონთ, რადგან გადასახადები მათ ჩარევის გარეშე ავტომატურად მცირდება. ხოდა მე ამორჩეულს ვეღარ ეუბნებიან, რომ აი თქვენი გადასახადების შემცირება ჩემი დამსახურებაა. ამიტომ ხარი დამიჭირეთ. მე მგონია, რომ გადასახადების ინდექსიზაცია გვჭირდება, რათა ავტომატურად შემცირდეს და არა ისე, როგორც ახლა გვაქვს. გადასახადების ავტომატური ზრდა ინფლაციასთან ერთად. პოლიტიკოსები ამ სიტუაციიდან მარტივად გამოძვრებიან ხოლმე. ყველაფერს ინფლაციას დააბრალებ. მე მინდა ერთ განსხვავებულ თემას შევეხო. აქ ვზივართ ახლა თქვენთან სამთავრობო ბიუროკრატებთან ერთად. მაგრამ კარგად მესმის, რომ ინფლაციაში რეალური დამნაშავე არც პოლიტიკოსებია და არც ცენტრალური ბანკები, არამედ მე და ჩემნაირი მოქალაქეები. ყოველთვის ვამბობდი ხოლმე, თუ გინდა დაინახო ვინ იწვევს სინამდვილეში ინფლაციას, სარკეს ჩაიხედე მეთქი. ინფლაციას ვიწვევთ არა იმით, როგორ ხარჯავთ ფულს, არც იმით, რომ ბიზნესმენები ხარბები არიან, ისინი ყოველთვის ხარბები იყვნენ. ინფლაციას იწვევს ის, რომ ჩვენ მოქალაქეები თქვენ პოლიტიკოსებს შეუსრულებელ დავალებას გაძლევთ. გთხოვთ, რომ სხვისი ფული ჩვენ დაგვახარჯოთ, მაგრამ ჩვენი ფული სხვაზე არავის დახარჯოთ. განათლებაზე რომ ფულია შესაკვეცი, მაგაზე წახვედი არა? დიახ, მე მჯერა მაგის. მაგ თემაზე უკვე გავაკეთეთ სერია და მაყურებელმა ძალიან კარგად იცის ჩემი პოზიცია. და აქ მივდივართ იმ პოლიტიკურ ნებასთან, რომელზეც დოქტორი ემინგერი სწორად საუბრობდა. საზოგადოებაში არ არსებობს ნება. ინფლაციაზე ყველა საუბრობს, მაგრამ ყველა გულისხმობს იმას, რომ მისი გასაყიდი პროდუქციის ფასი გაიზარდოს, ხოლო მისი საყიდელი პროდუქციისა შემცირდეს. მაგრამ ადრე თუ გვიან მივალთ იმ მდგომარეობამდე, როდესაც ინფლაციის დასრულება პოლიტიკურად მომგებიანი იქნება. თქვენც ამაზე საუბრობდით? როდის გონიათ, რომ ეს მომგებიანი გახდება? სხვა ქვეყნების გამოცდილებას თუ ავიღებთ, რამხელა უნდა იყოს ინფლაცია, რომ ამ პოზიციაში აღმოჩნდეთ და დაახლოებით როდის გონიათ, რომ ეს მოხდება?
მონაცემები გვეუბნება, რომ 20%-ზე მეტი უნდა იყოს ინფლაცია. ალბათ იზრუნებდი, რომ შეცდომების დაშვების მაგივრად კარგი იქნებოდა სხვის შეცდომებზე გვესწავლო. ისტორიიდან ვერავინ სწავლობს. ამჯერად ინფლაცია შემცირების მაგივრად იზრდება. როგორც თქვით, ინფლაციის გამომწვევი ხალხი სარკეში გინდათ ჩაახედოთ. ალბათ მაყურებლები დაინტერესდებიან, როგორი მორალისკენ უბიძგებთ მათ ამის თქმით, როგორ უნდა შეიცვალოს ამ მომრჩევლის ქცევა, რომ პოლიტიკოსებმა შეძლონ ამ ეგრეთ წოდებული მკაცრი მონეტარული პოლიტიკის გატარება, რომელსაც, როგორც თქვით, გამბედაობა სჭირდება. მე მგონია ამ მომრჩეველი უნდა მიხვდეს, რომ ინფლაცია თანამედროვე საზოგადოების კეთილდღეობის პირველი მტერია. არაფერი დააზიანებს საზოგადოებას ისე საფუძვლიანად, როგორც უკონტროლო ინფლაცია. ის უნდა მიხვდეს, რომ ბევრი არჩევანი არ გვაქვს. როგორც კი ეკონომიკა ამ საშინელი სცენით დაავადდება, აღარ იარსებებს მოკლე პერიოდში მისი გამოკეთების რაიმე ჯადოსნური წამალი. არჩევანი ორ ამის შორის უნდა გავაკეთოთ. გავიაროთ უმუშევრობისა და ნელი ზრდის მოკლეხნიანი, მაგრამ ძნელი პერიოდი, თუ ისევ ის გზა გავაგრძელოთ. დღევანდელი უმუშევრობა დავძლიოთ, მაგრამ მომავალში კიდევ უფრო საშინელი სურათი მივიღოთ. ამ ქვეყანამ უნდა გადაწყვიტოს. გვექნება უმუშევრობის მოკლე პერიოდი, რომელიც ინფლაციის მკურნალობის გვერდითი ეფექტია, თუ ინფლაციით დღეს სამუშაო ადგილებს შევქმნით, რომლებიც უფრო დაგვარტყამს მომავალში. როდესაც საზოგადოების უმეტესობა გაიაზრებს ამას, კონგრესშიც და პრეზიდენტადაც აირჩევენ ისეთ ადამიანებს, რომლებიც გაატარებენ სამთავრობო ხარჯების შემცირების და ფულის ბეჭდის შემცირების პოლიტიკას. სანამ ეს არ მოხდება, ინფლაციას ვერაფერს უზამთ. დოქტორ ფრიდმანი, ნება მომეცით ერთ რამეში არ დაგეთანხმოთ. როცა ეკონომიკას ინფლაციისგან კურნავ, მაგ დროს ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, რომ ჩვეულებრივ მოქალაქეებს დასახარჯად ცოტა მეტი რესურსი ჰქონდეთ. და თუ ამ პროცესში მის გადასახადებისას დაწევდა მთავრობის ხარჯების ზომასაც, მის ჯიბეში მისივე ფულს აბრუნდა. იმის ნაცვლად, რომ მთავრობამ ეს ფული სადღაც სეიფში ჩაკეტოს. გადასახადების დაწევით მას დანაზოგების გაკეთებისკენ უბიძგება. ანუ კერძო სექტორს უბიძგებ დანაზოგების გაკეთებისკენ, რომელიც შენი ვალის ნაწილს დააფინანსება. ამით ასევე ასტიმულირებ ეკონომიკის ზრდას. ეს ფული წავა კაპიტალში, საწარმოების მოდერნიზაციაში, ამით ამერიკა გახდება სხვა ქვეყნებთან მიმართებაში უფრო კონკურენტუნარიანი. ეს ასევე შეამცირებს უმუშევრობის იმ დონეს, რაც შოკურ თერაპიას მოყვება ხოლმე. არ მითანხმებით? კარგად იცით, რომ ყველანაირად მხარს უჭერ მთავრობის ხარჯების შემცირებას. მხარს უჭერ კონტრპროდუქტიული სამთავრობო რეგულაციების გაუქმებას. და ამათთან ერთად შეგვიძლია გადასახადებიც დავწიოთ, არა? თქვენ ახლა აჟღერებთ იმ ცრუ მოლოდინს, რომელსაც წლებიათ შეცდომაში შეყავს ამერიკელები. ესაა გადასახადებისა და ხარჯების არასწორი ურთიერთკავშირი. ამერიკელების გადასახადი ის კი არა, რასაც გადასახადს დავარქმევთ, არამედ მთავრობის ხარჯები. თუ მთავრობა შეგროვებულ ფულზე 50 მილიარდით მეტს ხარჯავს, ვინ იხდის თქვენი აზრით ამ 50 მილიარდს? ამ ფულს არ იხდიან არც არაბი შეიხები, არც სანტა-კლაუსი, არც კბილის ფერია. ჩვენ გადასახადების გადამხდელები ვიხდით ამ ფულს, მალული დაბეგვრის გზით. ამიტომაცაა ინფლაციისთვის მნიშვნელოვანი, რომ მთავრობის ხარჯები შემცირდეს. რაც შეეხება პროდუქტიულობას, ზოგი რამ, რაც ჩამოთვალეთ, მართლა მნიშვნელოვანი. მაგრამ თუ ხედავთ, რომ ინფლაცია და გადასახადები ერთმანეთის განუყოფელი ნაწილია და თუ მთავრობის ხარჯებს შეკვეცავ, არაა განუყოფელი ნაწილები. კი, მაგრამ ბიუჯეტის შესავსება და მთავრობის ზრდისთვის გადასახადებს კრება, ამა თუ იმ ფორმით. და თუ მთავრობის ზომას შეკვეცავ, შეგიძლია შეკვეცო ინფლაციაც და გადასახადებიც. ზუსტად მასია, მე მაგას ყველანაირად ვემხრობ. უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ თავი არ მოვიტყვეთ, თითქოს ინფლაციის მკურნალობის უმტკივნეულო გზა არსებობს. მაგრამ მეორე მხარეა პროდუქტიულობა. თუ შეიძლება წარმოების გაზრდა, ინფლაციის ეფექტი კიდევ უფრო შემცირდება. მეტი პროდუქცია შეიქმნება. მართალი ბრძანდებით, მაგრამ პროპორციის გრძნობა შევინარჩუნოთ. ამერიკელების რეალური შემოსავლის ზრდისთვის პროდუქტიულობა უმთავრესია, მაგრამ ინფლაციისთვის ეს უმნიშვნელო ფაქტორია. ჩვენ რომ წელიწადში 3-5
5%-მდე შეგვეძლოს პროდუქტიულობის ზრდა, სასწაული იქნებოდა და ეს ინფლაციას 2%-ით შეამცირებდა. ხო, მაგრამ ეს ხომ სიტუაციიდან გრძელვადიანი გამოძრომის ნაწილია. ჩემი აზრით, ინფლაციის მკურნალობის ტკივილების შესამსუბუქებლად ერთადერთი გზა არსებობს. თუმცა მგონია, რომ ჩვენთვისაც შეუძლებელი გზა. ეს გზა ნიშნავს ამერიკელების დარწმუნებას იმაში, რომ რასაც ამბობთ, იმას გააკეთებთ. სამწუხაროდ ვერ ხედავ ეს როგორ უნდა ქნათ. პროფესორი ფრიდმანი ზუსტად იმას ამბობს, რაც მინდოდა ჩვენი გამოცდილების მოყოლით მეჩვენებინა. ჩვენც მოგვიწია ინფლაციის სიტუაციიდან გამოძრომა და წელიწადნახევრის განმავლობაში ცუდ დღეში ვიყავით. მაგრამ ამის შემდეგ ინფლაცია სულ უფრო და უფრო მცირდებოდა. ისევე როგორც ნელ-ნელა დაიწყო ეკონომიკამ ზრდა 1975 წლის პერიოდის შემდეგ. ამის შემდეგ ეკონომიკის ზომიერი ზრდა გვაქვს, რამაც სრულ დასაქმებულობამდე მიგვიყვანა. ეს ცუდი პერიოდი შეიძლება შემცირდეს ზუსტად იმ ნდობით, რაზეც მილტონი საუბრობდა. და ასევე მთელს მოსახლეობასთან და პროფკავშირებთან კონსენსუსით. რათა მათ გაიაზრონ ეს პოლიტიკა და საკუთარი როლი შეასრულონ მასში. ასეთ შემთხვევაში ყველაფერი მსუბუქად ჩაივლის. ჩვენ შემთხვევაში არსებობს მოლოდინი, რომ ინფლაცია გაიზრდება, როგორც იზრდებოდა წლებიდან. ანუ ჩვენ ძალიან მტკივნეულად მოგვიწევს ამ მოლოდინის გაცრუება. და ჩვენთვის ეს ყველაფერი მეტ დროს წაიღებს. ნამდვილი პრობლემა ის კი არა, რომ არ გვიცდია. გვიცდია და დაგვიწევია კიდეც ინფლაცია. მთავარი პრობლემა ისაა, რომ ამ პოლიტიკას არ მივყვებით. ვუშვებ, რომ ფსიქოლოგია მნიშვნელოვან როლს თამაშობს, მაგრამ ასევე მჯერა, რომ თუ გვექნება საგადასახადო სისტემით სტიმულირებული დანაზოგები, შესაძლებელი იქნება ვალის ნაწილი ამ კერძო დანაზოგებმა დაფარონ და არა ინფლაციამ. შედეგად, როგორც თქვენ ამბობთ, სიტუაციიდან გამოსავლის ერთ-ერთი ეფექტი, მაღალი მუშავრობის ეფექტი, ცოტა შემსუბუქდება. სწორ ამებს ვამბობთ, მაგრამ ეს საუბარი მთავარ საკითხს გვაცილებს. როგორ დააჯერებთ ხალხს, რომ ამ პოლიტიკას ბოლომდე მიყვებით? 4-ჯერ ვცადეთ და 4-ჯერვე უდრო-დროს გავჩერეთ. ამით ვასრულებთ დღევანდელ განხილვას და გელით შემდეგ შემაჯამებელ სერიაში, რომელიც არ უნდა გამოტოვოთ. კარგად ბრძანდებოდეთ. ტექსტს კითხულობდა გერმან საბო. ხმის რეჟისურა ბაჩო გვეტაძე. ხმა ჩაწერილია გვაჯის სტუდიოში. თარგმნა მირიან ბეჟიტაშვილი, ნათია კალაძე, დინანო მირინაშვილი, გერმან საბო. გრაფიკა ამირან კაქტუს ტორონჯაძე. Next week, find out how power is used and abused. Learn how concentrations of power affect the lives of every American. Don't miss Free to Choose next week.